რა გააკეთე ბოლოს? ცეთი რასაც ნანობ რო გააკეთე. არაფერი. ყველაფერი დამაყობ რაც გაიკეთებია? კი. ყოჩაღ, კაი კაცია ეს. ბოლოს რა ჩაიდინე? ისეთი რაღაც ნანობ რო ჩაიდინე. ჩემი დედა გავაბრაზე, მე რა ვიცი ოღონდ რაზე. არ გახსოვს დედა რაზე გააბრაზე? ვაფშე არაფერი. კიდე გააბრაზებ დედას ხო რამე რო იყოს? შეიძლება კი. შეიძლება აი აიდარდი ხო? მერე რა დედა თუ გაბრაზდა. ჩაარტყი ჯიგარი ხარ. ვაფშე არაფერი. დედაჩემი მაგრა მოვატყუე, უთხრა ისა წყალი დავასხე სადღაც და ან მეზობლის კართან და მაგის გამო ერთი მეზობელი გავახის. მეზობელო, აი ეს ბავშვი იყო აი და ეხა ნანობ. კი, მაგრა. ანუ ადრე უფრო ვნანობდი, ეხლა აღარც ისე. გაუარა ტკივილებმა. ნუ ერთი, ორი წელი, სამი წლის წინ იყო. არა, პატარა ბავშვი იყავი, გეტვატიება. ხო. მაგრამ ეხა ვინც ნაცემი არის, ეხა ბოღმას ამოიღებს. და თქვენ რას ნანობთ, დაწერეთ ვიდეოს კომენტარებში. აი მე ვნანობ ბიტკოინი რო არ ვიყიდე თავის დროზე და ჩიფსების დარიგება რომ მიწევს ქუჩაში..